მოგესალმებით, ეთერში ამ თავარი სამზე. ახალ ამბებს თათია წოწონავა გაგაცნობთ. Რუსული ეკონომიკური ექსპანსია გრძელდება. დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში პირველად ხაბაროვსკის საინჟინრო ქარხანა საქართველოსთვის ტექნიკის მიწოდებას ანახლებს. ინფორმაციას რუსული სამთავრობო მედია ადგილობრივ ხელისუფლებაზე დაყრდნობით ავრცელებს და წერს, რომ 30-წლიანი პაუზის შემდეგ პირველად რუსულმა ქარხანა დალენერგომაშმა აზოტის აირის გენერატორზე შეკვეთა რუსთავის აზოტის საწარმოდან ცოტა ხნის წინ მიიღო და ადრესატამდე მალე ჩამოვა. ნანიკო სისვაძე არკვევს ოკუპანტი ქვეყნიდან მომავალი ტექნიკის დეტალებს და ახლა ის შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. ნანიკო, კეთდება თუ არა განმარტებები რუსთავის აზოტის ქარხანაში და რა საფრთხეებზე საუბრობენ ექსპერტები? Tatia, ჩვენ ვიმყოფებოდით რუსთავის აზოტის ქარხანაში, სადაც ოფიციალურ განმარტებებს ამ შეზღუდვასთან დაკავშირებით არ აკეთებენ. Ჩვენ ბუნებრივია ვცდილობდით, რომ კონკრეტული ინფორმაცია მოგვეპოვებინა და უქმნის თუ არა უხერხულობა სწორედ ის წინადადება, რომელიც მათ შესთავაზეს რუსულ მხარეს, რომ შეესყიდათ ხაბაროვსკის აქ ქარხნიდან ტექნიკა, თუმცა ამაზე კონკრეტული პასუხები ვერ მივიღეთ. მეტიც, პიარ სამსახურმა გვითხრა, რომ ამ ხელშეკრულების შესახებ არაფერის მენია და ოფიციალური წერილით მიგვემართა კონკრეტულად ქარხნისთვის. ერთია, რას ამბობენ რუსთავის აზოტის ქარხანაში და მეორეა, რაზე მეტყველებს ფაქტები და რაზე საუბრობენ უსაფრთხოების ექსპერტები. უკვე დადასტურებული არის რუსეთის ოფიციალური უწყებიდან, რომ ეს ხელშეკრულება არის მზად და სულ მალე მიიღებს ქართული მხარე კონკრეტულ ტვირთებს, კონკრეტულად რუსთავის აზოტის ქარხანა კონკრეტულ მანქანას, რომელიც აზოტზე მუშაობს და არის საჭირო იმისათვის, რომ კონკრეტული სასუქები, მინერალური სასუქები დამზადდეს. კონკრეტულად ამ შეზღუდვასთან დაკავშირებით უსაფრთხოების ექსპერტები საუბრობენ იმაზე, რომ ეს ძალიან დიდ რეპუტაციულ ზიანს მოუტანს ქვეყანას და დასავლეთი ამას ძალიან კრიტიკულად შეხედავს. და მეორე არის ის, რომ ამ შეზღუდვით ერთგვარად ეხმარება ქართული მხარე რუსეთს ეკონომიკური ბლოკადის დაძლევაში. შეგიძლიათ მოიწეროთ ზერმანობის და გაქცევას? გენერალური დირექტორი არის ლევან ბურდილაძე. შეგიძლიათ მოიწეროთ და ნებისმიერ კითხვაზე გაქცევას პასუხი. ხაბაროვსკის ქარხანასთან რომ გააფორმეთ კონტრაქტი, არსებია? არა. ერთიან შემოიძლიათ საიდან არის? კებულებას ვარ ნამდვილად არ ვიცი და ყველაზე დაფალოში მივდივარ აზოტის მასაგეთად. ეს აკონსტრუქცია არა ვარ და რა დახმარებით და კონტრაქტის შესახებ ხსმენიათ თქვენ ბატონო ზუიათ? აი, მე საქმე პირადად საკითხი არ ავა და ვერ გეტყვი, ვერანაირი პასუხი გაქვს და რა ვიცი, მოიწეროთ და გიპასუხოთ ახლა. რამდენ ხანში გიპასუხოთ ბატონო ზუიათ? არ ვიცი, ვერ გეტყვი. მე საკითხი არ ავა, თუ გავეთქვი და რამე გავიდი, ავ დავგებინებ და გირეკავ. საქართველოს ხელისუფლებას მართავს რუსული ხელისუფლება. შესაბამისად, დანარჩენი ყველაფერი, რასაც ხედავთ, ან იქნება ეს უკვე რუსეთთან მეგობრული ურთიერთობები, რუსეთიც რო აღარ ერიდება პირდაპირ საქართველოს მეგობარ ქვეყნების დასახელებას, ხო? და საქართველო რო გაივსო რუსეთის მოქალაქეებით, საქართველოში რო მინი ეკონომიკა შექმნეს ფაქტობრივად და საქართველოს მოქალაქეებს რო ართმევენ სამუშაო ადგილებიდან დაწყებული, დამთავრებული სხვა უამრავ პერსპექტივას, აი ამის გაგრძელება. ეს რაც ახლა დღეს მოხდა, ეს რომ მოხდარიყო 3 წლის წინ, ხო, ერთი ამბავი აწყდებოდა და დღეს უკვე ეს ჩვეულებრივი ამბავია. მიმდინარეობს რუსეთისთვის საქართველოს გადაბარების პროცესი. აი, პირდაპირი სიტყვის მნიშვნელობით და ამას სათავეში უდგას ივანიშვილი და მისი გარემოცვა. ბიზნესის დიდ ნაწილს აკონტროლებს საქართველოში ივანიშვილი. ეს არის, ასე ვთქვათ, მათი მოთხოვნა დარწმუნებული ვარ, რომ რაც შეიძლება მეტი და მჭიდრო კავშირი დამყარდეს რუსულ კომპანიებთან, იაფად და არანაკლები ხარისხი შეიძლება იგიდო იგივე ჩინეთში. მაგრამ აი ეს არის ზუსტად, ანუ აქ არ არის ეკონომიკური რენტაბილობის საკითხი, აქ ლაპარაკი არის იმაზე, რომ ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, რაც შეიძლება მეტად გადავებათ რუსეთს.
Rustavis Azotis Karhanesa, da Khabarovskis Karhanesa, gaformebuli khelshepuglebis taobaze da amsavajro urtiertobebis shesakheb ukve erti qvira aktivrad iuts'ebian rusul mediashi da saubroben imaze rom 30 tsilis shemdeg pirlat aghdga am karkhneb shori savajro urtiertoba da moharuli aris rusuli mkhare rom soret sakartvelo da interesa da kartuli mkhare da interesa da am shesqirvit gamotkves initsiativa rom konkretuli danadgari shemosuli iqos soret rusetis karkhnebidan sakartveloshi da am shesqidvas uakhloes momavalshi gamuagzavnian saubari aris daakhloebit ert qvirazze daakhloebit erti qvira ikneba saciro imisatvis rom Khabarovskis karkhnidan rustavshi chamovides konkretuli tvirti da amasan dakavshirebit aktivrat saubroben rogorc ukve gitkharit rusul mediashi da chven akhla sheguzrelia ganzkhadebas mousminot. Trenzel Smsuili s-a văzut contracti gava format. Sakartvelos miuatsvit kimiuri sasukebis armoebisvis saciro tehnikas. Trenzel naketeben shekvetas, imiton rom qvela is metallurgiuli kombinati ashenebulia erti proyektit, jer kidev sabchota kavshiris dros. Amiton am khazde saciqni danadgarebis shetsvla zalian rtulia. Chven danadgarebi ki 50 tselia mushaoben. Sabchota kavshiris drosi kimiuri kombinati ashenda, sadats mineralur sasukebs ushvebnen. Amiton kavshirebi darcha da chven mushaobas vagzelebt. Rodesat sakme ekheba msul shekvetas, magalitad kimiuri komponentebis akhlomdebare kveqnebshi gagz Zamnas Sakartveloshi da Qazaqetshi mankanit vagzavnit. Indoechik is zghvit gadagvaq shekveta. Khabarovskis karkhanashi ukve atskhadeben rom tvirti Sakartveloshi zalian male chamova, tumtsa amasdan dakavshirebit Sakartvelos ofitsialuri uqebebi jer kidev duman da ganmartebebs araketeben. Magloba Ananikos Isvadze saubrobda pirdapir etershi. Ocupant Kwakana, Sakartveloshi Shors Mimawa, Ligeg Mebi, Aksrusatis Mokala Kebi, Chuns Kwakana Shichamudian, Tausim Kwidreben, Izreben, Business Sepsta, Udrav Kornibas, Atsgeduloben. Imperialisturi expansiis politica, Nilnela Sulu Proda Upro Parto Deba, Kartuliot Nabisheli Suprebaki, Kwaknis Garusebis, Stalobashi Problema Sverhedavs. Oligarkis Gundim, Apiod Arts Rusul Kartuli Universiteti, Shasazlogas Nasemish Nebada, Arts Laurovis Utrebis Mirda Pinasebuli, Sazab Hulos Golebis. Israts Nabistis Problem. Arts წარმოადგენს ჩვენს ქვეყანაში ოკუპანტის მიზნების ხელშეწყობა სამოქალაქო საზოგადოებისთვის. ჩემი კოლეგა ნინო სამყურაშვილი მუშაობს თემაზე და ახლა ის შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში გისმენთ. ეს არის ჰიბრიდული ომის ნაწილი რუსეთის და კრემლის მხრიდან ამბობს ფილოლოგი და პოლიტიკოსი ლევან ბერძენიშვილი და არც არის გასაკვირი რომ რუსეთი ასე მოიქცევა, მაგრამ ამ შემთხვევაში ბევრი კითხვა მისი თქმით არსებობს საქართველოს ხელისუფლებასთან, ქართული ოცნების ხელისუფლება რატომ არაკეთებს და არ გამს ნაბიჯებს საიმისოდ რომ ეს ყველაფერი რამენაირად შეაჩეროს და ელემენტარულად ხმა მოიღოს მაინც და საერთაშორისო საზოგადოებასთან მაინც დააყენოს ეს საკითხები. ლევან ბერძენიშვილმა დღეს ასევე გაიხსენა ის განცხადება რომელიც გააკეთა რამდენიმე თვის წინ ქართული ოცნების წევრმა ნინო წილოსანმა თუ რატომ არ აქვს საზოგადოებას პრეტენზია მაგალითად იმაზე როდესაც ამერიკული ან ევროპული უნივერსიტეტები იხსნება და რატომ აქვს პრეტენზია მხოლოდ იმაზე რომ რუსული უნივერსიტეტი შეიძლება ქვეყანაში გაიხსნას. ლევან ბერძენიშვილის თქმით უნივერსიტეტი ეტების გახსნა სემინარების გამართვა საქართველოში რომელიც ფინანსდება რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს მხრიდან ეს არის ქვეყნის ეროვნული ინტერესების ღალატი და ის საფრთხილებს ბიძინა ივანიშვილს რომ მას ეს პოლიტიკურად ძალიან ძვირი დაუჩდება. იქ ერთმა ქალბატონმა კერატმიან ლამაზმანი რო არის შეიცხადა რომ ამერიკულ უნივერსიტეტებზე არასდროს არ პროტესტებენ და რუსულმა რა დააშავა ხო მას სერიოზულად გონია რომ საქართველო დამპყრობელ ქვეყანას, რომელიც ყოფილი მეტროპოლია, განიხილავს ისე, როგორც მეგობარ ქვეყანა ამერიკას, ახლა სერიოზულად. ჩემი კუთხიდან ვარ იყოს, ცოტა უფრო მკაცრადაც ვიტყოდი, მაგრამ ტვინი ხო უნდა დააყოლო ასეთ სისულელეს. რუსული უნივერსიტეტი საქართველოში, ეს არის სამშობლოს ღალატი. ოკუპანტის უნივერსიტეტი არ იქნება. Და რაც ყველაზე მთავარი, ის ვერ შედგება. იმიტომ რომ ჩვენი ახალგაზრდობა ამას არ დაუშვებს. ეს ყოველთვის არის გაძლებაზე, ბოლო წვეთამდე. ალბერ კამიუ თავის ყველაზე მთავარ ფილოსოფიურ ნაშრომში კითხულობს ამბოხებულ კაცში. რატო ამბოხდა კაცი? აი გუშინაც ხო ცუდად იყო საქმე გუშინ წინას, მაგრამ აი დღეს რატო ამბოხდა? ისე ამბოხდება საქართველო, რომ ბიძინა ვერ გაიგებს მას. ელის არა მილოშევიჩის, არამედ ჩაუშესკუს ბედი ვერ ხვდება ვაფრთხილებთ. Ვერ მიხვდება როგორ ჩანს.
Rachel, ce martul partii? Scartul este bambt, kicepsrum, ras, seminare, bimarteba, sakartoloși, mame, standak, aușire, bimatara, nairi, informații, arauks, an visi, da, finanțe, bulușe, izleba, școala, perii, haunis, ihos, universitetis, gasna, standak, aușire, bimarteba, kiromeric, privacovis, pontis, mieralis, da, non se buli romes, gaihsnebam, nisniam, bobenum, ganetle, bisa, ministrom, tkvarom, zgausi, ganet, schade, cerce, robit, ganetle, bisa, ministrom, și așa, și suamitom, sa zogatoebas, tsuhilis, sapuzuali, namdulad, arauks, opoziția, și am bobenum, rața, ხდება რუსეთის მხრიდან, პუტინის რეჟიმის მხრიდან, საქართველოსთან მიმართებით, ეს არის საქართველოს გარუსების მცდელობა და ძალიან სამწუხაროა და საგანგაშოა ის, რომ შესაბამისი სამსახურები და საქართველოს ხელისუფლება ამის საწინააღმდეგო და საპირისპიროდ არაფერს აკეთებს. Ეს ბაკურიანის სემინარები ის არის მოდაშია რაღაც. Არ ვიცი შინაარსი და არ ვიცი საად როდის როგორ ჩატარდა. Რაც არ ვიცი ვერ გიპასუხებ. Ეს ინფორმაცია რომელიც გავრცელებასაც ცდილობთ რომ თითქოს რაღაც უნივერსიტეტი იქნება ამასთან დაკავშირებით განათლების და მეცნიერების სამინისტრომ გავრცელა ინფორმაცია რომ ასეთი მომართვა არ ყოფილა და შესაბამისად ეს საკითხი დღის ეს რიგში არ დგას. Ანუ რაღაცა შთაბეჭდილება რჩება რომ ერთი სული გაქვთ ოღონდ მიმართოს ოკუპანტმა ქვეყანამ თუ ვინც იქნება ამ საკითხთან დაკავშირებით და ეს გინდათ? Კარგია თუ არ გინდათ? კარგია თუ არ გინდათ და გიპასუხოთ განათლების და მეცნიერების სამინისტრომ, გითხრათ რომ ეს საკითხი არ განიხილება და რა გინდათ, რატო ააქტიურებთ? Კონკრეტულად ეს ერთი ქმედება შეიძლება არსებით გავლენას არ ახდენს, მაგრამ ჩვენ ამას კონტექსტში უნდა შევხედოთ, როდესაც მიწები, ბიზნესი გადადის მაქსიმ უკვე სულ უფრო და უფრო მეტად რუსეთის ხელში და რუსეთის ხელში და ამას ემატება საგანმანათლებლო სისტემა, ეს ნიშნავს, რომ წრე იკრება და წრე იკრება ევროპის პერსპექტივის საწინააღმდეგო. რუსული ინტერესების ასე გაძლიერება არის დასტური, რომ ხელისუფლება საერთოდ არ აქვს უსაფრთხოების პოლიტიკა და მეტიც ხელს უწყობს იმას, რომ ასეთი ტიპის ჯგუფები გაძლიერდნენ ამ ქვეყანაში და რუსული დაფინანსება გაიზარდოს, მაგრამ დარწმუნებული ვარ იმაში, რომ თუ ხელისუფლება გაბედავს და ეს იქნება პოლიტიკა, რითაც ქვეყნის კურსი შეიძლება შეიცვალოს ან ინტერესები დაზიანდეს საბოლოოდ, ამას ხალხი უპასუხებს მყისიერად. ამის მაგალითები ვნახეთ ჩვენ არაერთხელ და ხელისუფლება უნდა იყოს ფრთხილად. ქართველი ხალხის ნაცვლად ეს ხელისუფლება და ივანიშვილი ემსახურება პუტინის რუსეთის ინტერესებს, შესაბამისად არ არის გასაკვირი, რომ საქართველოში სისტემატიურად მიმდინარეობს ჩვენი ქვეყნის სუვერენული ინტერესების ძირგამომთხრელი სამუშაოები და ამის შესახებ სუსიც პარლამენტიც და მთავრობაც კარგად არის ინფორმირებული და ისინი ცდილობენ რომ კრემლიდან წამოსული სახელმძღვანელოებით იხელმძღვანელონ თავად და არაფრით ხელს არ უშლიან ასეთ საშიშ საქმიანობას საქართველოში. Საქართველოში რუსული უნივერსიტეტის გახსნის შესახებ განაცხადი გააკეთა პრიმაკოვის ფონდმა და როგორც მისი დამფუძნებელი დიმიტრი ლორთქიფანიძე ამბობს, უფრო მეტ საზოგადოება გაიგებს სექტემბერში, მაგრამ ერთი რა მთავარი განაცხადის გაკეთებულია არის ის, რომ ეს იქნება რუსული ფულით გახსნილი უნივერსიტეტი, რუსული შემადგენლობა იქნება და სწავლა უფასო იქნება. Მადლობა. Რუსული იმპერიალისტური ექსპანსიის ახალ მასშტაბებზე ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Გადაიდება თუ არა საფეხბურთო მატჩი ყაზახეთთან? მთავარმა გაარკვია, რომ ქართული მხარე წინააღმდეგია დაუშვას ჩარტერული რეისი იმ კომპანიისგან, რომლის თვითმფრინავით აქტობე ქუთაისში უნდა ჩავიდეს. ამასთან ერთად ცნობილია ისიც, რომ საქართველოს ვიზა არ მისცეს ყაზახთა კოდიუარელ თავდამსხმელ ანდერსონ ნიანგბოს. დავით ერაძე არკვევს სანქცირებული ავიარეისის ჩაშლის დეტალებს, ახლა ის შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. დავით, მომხდარის გამო შესაძლებელია თუ არა, რომ მატჩი ჩაიშალოს? Savaraudot matchi ar chaishleba da uke khval Kutaisis Torpedosa da Aktobes shekhvedra autsilblat chatardeba ubralot qazakhuri gundis khemzvaneloba alternativul gzebs ezebs tumtsa momqtarshi ratkmaunda qazakhuri mkhare pirvel rigshi sakutar tavs uda da danshaulebdes vinaidan mats rogor chans gadamzit kompaniat is kompaniashi archies romeli sanktsirebul kompaniebis shoris iqo da amitomats kartulma mkharem am mat bords sakartvelos ში დაშვების უფლება არ მისცა. თუმცა კლუბში ამის შესახებ ჩვენ ვერ გვიდასტურებენ. ერთადერთი რასაც კლუბში ჩვენთან საუბარში კლუბის სპორტული დირექტორი ადასტურებს, ის არის რომ ქუთაისის ტორპედო ხვალინდელის შეხვედრის ჩასატარებლად აბსოლუტურად მზად იყო. მზად არის ის მხარე, რაც კლუბზეა დამოკიდებული, ანუ იდეალურ მდგომარეობაშია მოედანი და ის დასახვედრი პირობები, რომელიც აქტობეს კლუბისგან ეკუთვნის. სხვა მხრივ კი ეს გადაწყვეტილება მიიღო საქართველოს
სახელმწიფო სასაზღვრო დეპარტამენტმა და აქედან გამომდინარე უნდა ვივარაუდოთ რომ სწორედ ეს გახდა ყაზახური ბორტის არდაშვების მიზეზი რა შეეხება თავად მოვლენების განვითარებას როგორც სპორტულმა დირექტორმა ჩვენთან საუბარში განაცხადა სავარაუდოდ და უკვე გადაწყვეტილიც იქნება ძალიან მალე რითი გამოფრინდება რომელი ალტერნატიული რეის მოძებნის ყაზახური მხარე თუმცა ისინი დღეს საღამოს უკვე ქუთაისში იქნებიან თუმცა უნდა ითქვას რომ ისინი უკვე ქუთაისში უნდა ყოფილიყვნენ ბორტი დაახლოებით ბორტის დაშვებას ქუთაისის აეროპორტში 12 საათისთვის ელოდებოდნენ მაგრამ სწორედ ამის შემდეგ გახდა ცნობილი ის მიზეზები თუ რატომ არ ჩამოვიდა აქტობე საქართველოში და სხვა მხრივ კი როგორც გითხარით ქუთაისელები ჩეულ რეჟიმში ემზადებიან ხვალინდელის შეხვედრისთვის რაც ეხება ყაზახურ გუნდთან და მათი დელეგაციის ჩარტერთან დაკავშირებულ პრობლემას გუშინ ჩვენ მივიღეთ ეს ინფორმაცია რომ ქართულმა მხარემ უარი უთხრა მათ ავიაკომპანიას და მათ ბორტს საქართველოში დაждომაზე და შესაბამისად კლუბის ხელმძღვანელობას მაქსიმალურად ჩაერთო ამ პრობლემის აღმოფხვრაში მე ვერ გეტყვით ზუსტად კონკრეტულ მიზეზს თუ რის გამო მოხდა მათთვის უარის თქმა თუმცა ჩვენ როგორც კი შევიტყვეთ ეს ინფორმაცია რომ ქართული მხარე არ მისცემდა მათ საშუალებას დამჯდარიყო საქართველოს ტერიტორიაზე ამ კონკრეტული ავიაკომპანიის და კონკრეტული ბორტით მივაწოდეთ ეს ინფორმაცია და შესაბამისად ამავდროულად ჩავერთეთ პრობლემის აღმოფხვრაშიც. ტორპედო რა თავისთავად ცხადია ემზადება აბსოლუტურად ყველა იცით რომ განწყობა არის ძალიან ამაღლებული სარაევოსთან მოპოვებული გამარჯვების შემდეგ და სხვა შედეგს ბუნებრივია არც ერთი ჩვენთაგანი არ განიხილავს ხვალინდელ შეხვედრაშიც და თავისთავად ცხადია დია რომ აი ამ სავსე სტადიონზე ქუთაის ტორპედოს გულშემატკივრების წინ ტორპედოები ყველაფერს გააკეთებენ იმისათვის რომ ხვალინდელ შეხვედრაში გამარჯვება მოიპოვონ ტორპედოს გარდა რომელიც ხვალ უკვე აქტობეს წინააღმდეგ რამაშენგელია სახელობის სტადიონზე 21 საათზე დაიწყებს შეხვედრას ქართულ კლუბებს ევროსარბიელზე ხვალ წარმოადგენს გორის დილას და ძალიან საინტერესო ფაქტია გორის დილას მეტოქე არის უკრაინის ვორსკლა გუნდი რომელიც უკრაინაში რუსეთის საომარი შეჭრის შემდეგ საომარი მოქმედებების შემდეგ დევნილობაში თამაშობს და ეს შეხვედრა გაიმართება პოლონეთში და ერთის საინტერესო დეტალიც გორის დილას მთავარი მწვრთნელი უკრაინელია ხოლო გორის დილას მეკარე რომელიც ერთ-ერთი გამორჩეული ამ კლუბის რიგებში ასევე უკრაინელია ასე რომ ეს დაპირისპირებაც განსაკუთრებულ ინტერესს იწვევს და როგორც გითხარით ეს შეხვედრა ხვალ პოლონეთში გამართება ხოლო ქუთაისელებს რა თქმა უნდა წარმატებას უსურვებთ ვინაიდან მათ მართებთ მართლაც უსიამოვნო და ძალიან სამარცხვინო სტატისტიკის გამოსწორება მოგეხსენებათ ძალიან უსიამოვნო სტატისტიკა გვაქვს ყაზახურ კლუბებთან საქართველოს კლუბები 8ჯერ დამარცხდნენ ყაზახეთის კლუბებთან და ძალიან დამეთანხმებით მართლაც სამარცხვინო სტატისტიკაა თუ ამ ქვეყნების საფეხბურთო ტრადიციას გავითვალისწინებთ. მადლობა, მოკლედ ძალიან საინტერესო მატჩები გველოდება როგორც ჩანს დავით ერაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ბიზნესმენ ტატო გურგენიძის დაჭრის საქმეზე დაკავებული ბრალის წარდგენის მოლოდინშია. თბილისის ცენტრში შეიარაღებული ანგარიშსწორების ფაქტზე დაკავებული მწერალი დავით გაბისკირია. ის დაპირისპირების ადგილიდან გუშინ მიიმალა, რის შემდეგაც შინაგან საქმეთა სამინისტრომ რამდენიმე საათში დააკავა. ტაგი გრუპის მფლობელის ოჯახისთვის უცნობია, რა კვეთა ჰქონდათ დაკავებულს და დაჭრილს ერთმანეთთან. გამოძიება ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანებისა და იარაღის უკანონო შეძენას შენახვატარების მუხლებით მიმდინარეობს. ნინა მაჩაბელი არკვევს ანგარიშსწორების დეტალებს ახლა ის შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში ნინა აღიარებს თუ არა დაკავებული დანაშაულს. ჩვენ ვეცადეთ უფლებადამცველთან გასაუბრება, თუმცა მან ჩვენს კითხვებს არ უპასუხა, მხოლოდ სატელეფონო კომუნიკაცია შევძელით მასთან და ჩვენთვის ამ დროისთვის უცნობია აღიარებს თუ არა დაკავებული პირველად ბრალს, რომელსაც შინაგან საქმეთა სამინისტროს ყავს ის დაკავებული, ეს არის ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანება და იარაღის უკანონო შეძენა შენახვატარება. რაც შეეხება ფაქტს, როგორც ირკვევა, დავით გაბისკირია არის მწერალი და ის ცხოვრობდა დიდი ხნის განმავლობაში ამერიკის შეერთებულ შტატებში.
ცოტაღნის წინ დაბრუნდა. Სამშობლოში გაბის კირია მას არ გააჩნია პირველადი ინფორმაციით ბიზნესები და უცნობია როგორ იკვეთება ის ბიზნესმენ ტატო გურგენიძესთან. Ეს ინფორმაცია უცნობია ასევე ტატო გურგენიძის ოჯახის წევრებისთვის. Ისინი ამბობენ რომ არ იციან ტატო გურგენიძეს რა კონფლიქტი ჰქონდა, საერთოდ ჰქონდა თუ არა ვინმესთან, მათ შორის დავით გაბის კირიასთან და შესაბამისად ეს დეტალები მათთვის წარმოადგენს მათთვის უცნობია. Რაც შეეხება მიმდინარე მოვლენებს, რაც ვიცით დადასტურებით არის ის, რომ შეხვედრა ნამდვილად ბიზნესთან დაკავშირებით ხდებოდა, ბიზნეს საქმიანობასთან დაკავშირებით ერთ-ერთ იურიდიულ კომპანიაში, თუმცა კომპანიის ერთ-ერთი მეწილე კატეგორიულად გამორიცხავს, რომ საქმიანობას უკავშირდებოდეს ეს შეიარაღებული თავდასხმა. Თქვენ ბატონი დავით ადვოკატი ხართ ხო გაბის კირიასე? Deci, თქვენ შეხვდით უკვე მას? Საქართველოში არ იყო, ახლა ხანს ჩამოვიდა. Არა, ამიტომ მამამისი განსახურდიას დროს. Ვერა ალბათ, რამც თქო წერობა და აქ დიდი ხანი არ არის. გადასულები არიან, ხა? გადასულები არიან, გაბის კირია. Იმიტომ მაგეთი ნათესავი იყო, აფხაზეთში უზენაეს საბჭოს რაღაცა გაბის კირია რა. დიახ. Მაგეთი ნათესავი იყო. გადასულები არიან. Რა კავშირი ქონდა ეს დაზუსტებით არ იცით ხო? საერთოდ არ ვიცი, დაზუსტებით კი არა, ხენგან გავიგე ყველანაირი ინფორმაცია. როგორია ხა ტატოს ჯანმრთელობის მდგომარეობა? სტაბილური მდგომარეობა. საერთოდ ვინმესთან დავა ქონდა ბიზნესიდან გამომდინარე? არანაირი კონფლიქტი ადამიანია. კიდევ ერთხელ ვაცხადებ, ჩვენთვის პრიორიტეტი არის ტატოს ჯანმრთელობის მდგომარეობა. დანარჩენი თქვენთან ერთად ჩვენ შევლოდებით გამოძიებას და ნახავთ გამოიძიება ყველაფერი გაირკვევა. ტატო გურგენიძის ოჯახის წევრები ახლა ელოდებიან გამოძიებას და გამოძიების მხრიდან პასუხს, თუ რა მოხდა გუშინ იურიდიულ ფირმაში და რატომ დაესხნენ მათი ოჯახის წევრს იარაღით თავს. რა შეეხება ტატო გურგენიძეს, მას რამდენიმე ჭრილობა აქვს მიღებული სხეულის სხვადასხვა მიდამოში, ის ამ დროისთვის არის სტაბილური. რა შეეხება დაკავებულის აღიარებას, ის ჯერჯერობით უცნობია. დავით გაბისკირია აღიარებს თუ არა პირველად ბრალს. Მადლობა, ნინა მაჩაბელი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Და იმ იურიდიულ ფირმაში, სადაც დაპირისპირება დაიწყო, ადასტურებენ, რომ გუშინ შეხვედრა კონკურენტ კომპანიებს შორის ნამდვილად შედგა და ეს აუდიენცია ბიზნეს საქმიანობას უკავშირდებოდა. თუმცა კომპანია GMG-ში უარყოფენ იმ ფაქტს, რომ ანგარიშტორება ბიზნეს წილების გამო დაიწყო. დაჭრილი ტატო გურგენიძე კი ამ დროისთვის ისევ კლინიკაში რჩება. მედიკოსების ინფორმაციით მას ოპერაცია ჩაუტარდა და მდგომარეობა ახლა სტაბილურია. Ტატო გურგენიძე აქ ცხოვრობს? დიახ. თავი არხიდან ვარ ჟურნალისტი, ჯანმრთელობის მდგომარეობა გვაინტერესებს. კარგად არის, მადლობა. ბიზნეს დავა ვინმე ქონდა? ქალბატონო. სხვა განცხოვრობს, აქ მშობლები ცხოვრობენ. მისი ბიზნეს პარტნიორი დაჭრეს გუშინ ტატო გურგენიძე. გუშინ კორპუსში ცხოვრობს, ოქტომბრის კორპუსში. მე არ ვიცი, შვილი არც გამიდია. აი უფრო ზუსტად თუ ვიცით რა კომპანია აქვს მას? აი მე არაფერი არ ვიცი. სამშენებლო ბიზნესში რო არის? სამშენებლოში რო არის კი. ბინებს რო აშენებს კი ვიცი, მაგრამ აი მეტი სხვა არაფერი. ამის თანხმენდა დავა კონფუ, მე არ პირველად მესმის დავა თუ ხო. გუშინ აქ ხომ არ ყოფილა პოლიცია მოსული? არ დავინახავს. ატოს და გიორგის ვისთან ქონდა დავა, ან რაზე ქონდა დავა, თუ შეგიძლიათ რომ ითხრათ? დავა როგორც ასეთი ამ ადამიანებს შორის არ არის. არც სასამართლოში, არც სასამართლოს გარეშე. დიახ. ერთი ჩვეულებრივი საქმიანი შეხვედრა იყო. და ის კონფლიქტი არ არის გამოწვეული საქმიდან მომდინარე. საქმიანობიდან გამომდინარე მოხდა შეხვედრა. დიახ. მაგრამ კონფლიქტი საქმიანობიდან გამომდინარე არ ყოფილა. პაციენტი შემოყვანილი იქნა გუში, კლინიკაში სასწრაფო დახმარების ბრიგადის მიერ. დიაგნოზი ცეცხლსასროლი შემავალი ჭრილობები უცხლის გულში. ჩაუტარდა სასწრაფო ოპერაცია, ლაპარატომია, სწორი ნაწლავის დაზიანება ინახა, მოხდა ნაწლავის დაზიანებული უბნის რეზექცია და სიგმოსტომის ფორმირება. ამჟამად სტაბილურია მისი მდგომარეობა, გადაყვანილია ქირურგიულ განყოფილებაში, ამ ეტაპზე მისი ცოცხლის საფრთხე არ ემუქრება.
Euro recomandațiebis, gazaridan, ertițlis tauze, oțneba i sevgan marte bepsithos, partnereptan, ara erti consultații se da șehodris miuhadavat, martoli gundir, munebarom tormeti puncti, sogerti chanat erimatuis bundovania da briuseliscan, med concretica sithoven. De oligarchizația asta ne irta damgera divanișulis partiistuis, sa sa martlo reformis modhovnat gaugebaria da amiznit mat, sami mosmenit sarto sa sa martlo bișes aheb mirabuli canoni veneciis comisia și gaxaunes. Aritmens, Eurocomisiei, Sabolo, șefa Sebam de Samituia, dar cenili oligarchii spartiaschi, Eurorecomendație, bisum holot, sami puncti, acușestrule. Rusul partia Rasamov Sertia de Eurocaușir și Sada Suna Migihon, dacă ai dat statusul în Sundam, Uxen sau Brobenrom, Tormet Idan, Tshra Arșestrule Bula. Tshra Sair Tot, astfel cu statul a ușit, Arcea Ugdia, Rusul partia asta este Aririalova, Ertia Rasamov Putinis. Aris oligarhis, helis bicebi de meore euro ca și rida samos. Anu, si martli aris, si sa sa civilizeul sam paru ambos. Tormeti recomandatii, dan tshra aris, șesule bulde. Im samșit, harveze vitari concretului, gadat spatele bebi mirebuli. Amitom, rusuli partia, ahurțiele, sabotaj, euro ca și risca indati statusi sa. Irakil Kobahidze, ehla, amitare, zorusani, vau și strategia. Ceri hoda, antkit se dorul, dau aleva, dați arili guacta, șesule bulde guacta, o la feridem. Cerio aris europele bzeo, roți am ieșit oriani, așa îi zic istorul, dar vale pe vergaui că dacă mă stau lumea, vreau mișcă. Vreau vergaui, go, așa. Te oligarhizați aras nici nu vergaui, go, să se martos gan clanis că gata visul pleva aras nici clanis gan, să se martos gata visul pleva vergaui, go. Anticorupțiul se agen toți sunt dacă și rebi trocari bășu să vândă u când de baru am acur clans, este anticorupțiul, a ies vergaui ges, media este dacă și rebi vergaui ges, tu si zulul ici cu pe biro cu cea și halsnarul dar bebe de se vergaui ges. Tormeti punctis nazil și cartul lui Sleva, o tu si, o si reclamas poziție. Și pentru titcos ares moderase ubnebien europelebi, te simți să anmarte urame se ubnebien, democratul standarde bi tsoreba, sa democratul standarde bi tsoreba, nici nu simți să se marfă unde e cu stamu, uchi de beli, da, politica și alunde te vodă și ciudilovani martolova. Cartul ăsta am șest sola gzaunili, primul mi se gzaunili, orat să șirat gosmodoro, ci un hoila perișe va sluita la geri euro ca șerzea, ma gram rogorți și hedaut mouțiat, ma tu canta heva, dar realul bi sahie, rebarom șest rulevulim, holot sami recomandația. Da, schwa azi mă uciet tavis martle barom droargu e oda jerki de vimnisia. Ei sa adast urepsi, mesro čueni europeli partneri, čueni saertașori sunt megobrebi, agrdzele ben, kartul ucnebastan, mușa obas, imistuis, romam cu ekanam migos europoli status. Zirita dat, estormeti puncti, șesulebulia, nacil za ceheba, kansa cu trebi, depolarizații, spunct, sama zi are retkel cu bitvom, čuenrom, sam cuharot, e sa araris polot, sa parlamentul umrali se bazi damu kit de bulesari, radical. Opoziția ze macioris, mat patronem ze uțhoici, amitom, amimartulebit, bunebriuie, ce nu și-a opt. Rusăbii Sakartoloși mcuidrdăbian, ce nu cuernis, mocala kebic și Sakartolodan garbian. Ricoacne și tavșe sapris, mirabism surulepșoris migrant ebi Sakartolodan pirvelat gilzearian. Ertertia setia magalitat Irlandia s-a dat tavșe sapris, mthonele bi Sakartolodan rvager media vidre magalitat Ukrainidan. Statisticul monet semeps Irlandii se integrați se da ahal gazurdobis departamentia cuerneps. Ama ce ne blit Sakartoloț inustreps iset cuerneps rogorița Nigeria, Siria, Somalia, Zimbabwe da Congo. Irlandia s-a nertat, a hlobit mzgavsi vitareba s-a Europul Kwegnepsic. Bolo oricelis ganmalobași gaur magda Sakartolos imo kalake e bisraudeno barom lebit. Bolo netis heli supleba socialur dazgueva stxos. Mati umravleso bis asakiki ormoc zelze naglebia. Kartolebi Eurokavshiris Kwegnepsic tavșe sapris mtxovnel at mtavar jgupsi arian. Irlandia araris, ertadirti kwekana sadat kartolebi tavshe saparsit hoven. Kartolebi Eurokavshiris kwekanepsi tavshe sapris mtkhovnel at mtavar jgupshi arian. Eurokavshiris tavshe sapris saagentom ganatskhadarom Ukrainashi shechra iqo mtavari faktori, romelmats gavlena moaghdina Sakartvelos mokalakhebis mier tavshe sapris motkhovnis zrdaze, radgan kwekanashi gauaresebuli ekonomikuri da socialur politikuri pirobebi bevr kartvel saso tsarkvatil stovebs. Minimum 4 concretul cifri cu acțiune romelici cu azi lepșe mistrii s-a pus jos rom realura zarian magaliar migrației ulit alte bici a cartelul. Nu pe irul gahot sac statis monacemi oficialuri romelici anul ce ori atas odzda orcels ormuz da ecșma atas ma Sakartvelos mukhala kim datova cu ecana uțcoe ce ita uida da tarcia xat scoreblat meore bacti esarisis rom
სხვადასხვა გამოკითხვები ტენდიაის კოლეგები მაგალითად ამბობს რომ ოჯახები საიდანაც ვინც იღებს ფულად გზავნილს უცხოეთიდან რაოდენობრივად შეადგენს აქტუალურ მოსახლეობას 16% ასევე იგივე გამოკითხვა ამბობს რომ ყოველი მეექვსე საქართველოს მოქალაქე ფიქრობს რომ დატოვოს ქვეყანა და წავიდეს უცხოეთში საცხოვრებლად და 2020 წელს ასევე ოფიციალური მონაცემით მთლიანი შიდა პროდუქტის 13% შეადგენდა ფულად გზავნილები რომელიც შემოვიდა საქართველოში. ყველაფერ ამის გათვალისწინებით და იმ სოციალურ-ეკონომიკურ და პოლიტიკურ ფონზე, რაც არის ქვეყანაში, არ არის გასაკვირი, რომ საქართველოს მოქალაქეების უდიდესი ნაწილი ირჩევს, რომ დატოვოს ქვეყანა. ემიგრაციაში თუ ხართ ოჯახის რომელიმე წევრი? თვითონ გახლავართ. რატომ წავიდოდით, როგორ ფიქრობთ? აქ რომ ისეთი პირობები ყოფილიყო, ვისაც ყოფს უცხოეთში წასვლად. აი მე პირადად რაღაც ერთი კვირა რაც აქეთავარდა, ისეთი ვერაფერი დავინახე, რისი იმედით მომეცემა რომ დავბრუნდე საქართველოში და ვიცხოვრო ჩემ ოჯახთან ერთად მშვიდად და ელემენტარული შემოსავლის სიჭარო გქონდეს რომ ვიარსებოთ. კი, მამიდა. იმიტომ აქ არა ის საშუალება რომ თავი ირჩინონ ოჯახმა. იტალია. მული მყავს, კი, არიან რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, გაჭირებული ცხოვრება არის, ხა არ არის ისეთი დალხინებული ცხოვრება არა გვაქვს რომ ყველა თითქმის ეგრე არის და იტალიაში ძირითადად. დაბრუნებას ყოველდღე ფიქრობს, მაგრამ პირობების გამო რა თქმა უნდა. ქვეყნის მტრობა და ღალატა დაფასებენ პარლამენტის დეპუტატები პუტინის გარემოცვასთან დაახლოებულ დავით ხიდაშელისთვის რაჭაში 100,000-ობით ჰექტარი ტყის გადაცემას. ხათუნა სამნიძემ, თამარ კორძაიამ და თეონა აქუბარდიამ საკანონმდებლო ორგანოში განცხადება გააკეთეს და თქვეს, რომ საკითხზე არაერთი სამართლებრივი დავაა დაწყებული, თუმცა საქმე წინ არ მიდის, რადგან რუსი ბიზნესმენი ამ ქვეყანაში ხელშეუხებელია. ტერიტორიის მასშტაბი არის 104,712 კვადრატული მეტრი. ეს არის საქართველოს ტერიტორიის 1.4%. ეს ტერიტორიები გადაეცა ყოველგვარი პირობების გარეშე ხიდაშელს, რომელსაც კარგად იცნობდნენ საქართველოს მოქალაქეები, როგორც დავით გარეჯის კონფლიქტის ინიციატორს და შემოქმედს. ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდი მზად იყო მთელი რაჭის ტერიტორია 1 კვადრატულ მეტრში $45 აეღო საკუთარი პასუხისგებლობით და დაეცვა ეს ტერიტორიები თავისი ეკოსისტემებით. მაგრამ საქართველოს ხელისუფლებამ რუს ბიზნესმენს ხიდაშელს 11 ლარად გადასცა. ეს არის კორუფციული გარიგება. სამის ეჭვებს აჩენს ისიც, რომ ონის მერი, უკვე ყოფილი მერი ბატონი საბანაძე ძალიან მალე დაინიშნა ბატონი ხიდაშელის კომპანიის ერთ-ერთ დირექტორად. 224 მიწის ნაკვეთი, რომელიც იყო საკუთრებაში, სოფლებში, რაჭა-ლეჩხუმში და ქვემო სვანეთში, არის გადაცემული პროკურატურისთვის, ანუ სახელმწიფო ედავება ადამიანებს, საკუთარ მოქალაქეებს საკუთრებას, რადგან ეს მიწები მოექცა სწორედ იმ ტერიტორიაზე, რომელიც გადაეცა 59 წლის მმართველობაში ბატონ ხიდაშელს. ჩვენ გვაქვს ფაქტობრივი ოკუპაცია რუსეთის მხრიდან და ამ მოცემულობაში არ გვაქვს არანაირი ინფორმაცია, მოხდა თუ არა ამ ოკუპაციის, რუსული ოკუპაციის პირობებში ამ საკითხზე საერთოდ მსჯელობა უსაფრთხოების სამსახურებში. მით უფრო იმ ფონზე, რომ შეგახსენებთ, დავით ხიდაშელი არის რუსი ოლიგარქის, რომელიც არის სანქცირებული რუსეთის აგრესიის ფონზე უკრაინის წინააღმდეგ, ეუტუშენკოვის ბიზნეს პარტნიორი და მეგობარია და სწორედ ის ხელმძღვანელობდა რუსულ სამხედრო მრეწველობაში მრეწველობის კომპანიას სისტემას. საპროტესტო აქცია ზუგდიდში. ქუთაისის ქუჩის მოსახლეობა იმ ცენტრალური გზის რეაბილიტაციას ითხოვს, რომელიც სამ სხვადასხვა უბანს ერთმანეთთან აკავშირებს. აქციის მონაწილეები შეხვედრას ადგილობრივი მერიის წარმომადგენელთან ითხოვდნენ, თუმცა პასუხი ვერ მიიღეს. ადგილობრივები ყვებიან, რომ მუნიციპალიტეტის მერიაში რეაბილიტაციის მოთხოვნით განაცხადი არაერთხელ შეიტანეს, თუმცა ოცნების ხელისუფლებამ მოთხოვნა რეაგირების გარეშე დატოვა. ალახია, დანგრეული გზებია და ვიტყოდ რომ მე გვაქცია ყურადღება. რატო ჩვენ ცხოვართ ხალხსაც? ხო ხედავთ რა ამბავია? შარშან კი იყო ეს დეპუტატი და დაპირდა, გადიკეთებთ გზებს ყველა. სადაა დაპირება? რატო არ აკეთებენ გზებს? რატო? გზის აღდგენას გაკეთდეს რეაბილიტაციას. ძირითადი მოთხოვნა ეს არის. ანუ ცენტრალური ქუჩა არის და გაუარეს. ცენტრალური არტერია, ერთი უბნის მეორესთან დამაკავშირებელი. მე არაფერი. სულ და
ადამიანურ რადგან მოსდავ ჩამოვიდნენ შემოყურადღება მოგვაქცენ აღადგინონ გზა განცხადებები რამდენია დაწერილი ვინიცის ვერ ზაივთქი გაგვიკეთონ და მოვისვენე ჩვენ არ გიხარია გზას ვკეტავთ ახ რატო მოგიწიათ გზის გადაკეტა ყურა ბატონო გაიარე მანქანა ხო ყავ გაიარე თუ შეიძლება იქით ნახე და თვითონ მიხვდები მერის მოადგილი იყო ეგეთ მოაბრუნა მანქანა იქით წავიდა უკან დაბრუნდა არც კაცი გადმოსულა მანქანიდან უნდა გაკეთდეს უგრიდის მუნიციპალიტეტში 55 ქუჩა ორი წელია ველოდებით არც ერთი ტყაველი ქუჩის რეაბილიტაცია კი არა და დაგება არ მომხდარა უგრიდის მუნიციპალიტეტში და აი ეს ქუთაისის ქუჩა და ეს პორცელაზის ქუჩა და ერეკლე მეორეს ხუჩა დაჟილია ასე გამოდის. იმიტომ რომ დღეს მე მერის წარმომადგენლებს ვერ დაუკავშირდი, იმიტომ რომ ურეკავდა ტელეფონს, არც ერთი არ პასუხობს, არც ერთი მერის მოადგილე არ პასუხობს ტელეფონს, არც ერთი სამსახურის ხელმძღვანელი არ გამოცხადდა, თვითონ მერიც არ გამოცხადდა და აქციის მონაწილეები მიმართავენ პროტესტის უკიდურეს ზომას. გასული დღეღამის განმავლობაში რუსმა ოკუპანტებმა ხერსონის ოლქს 55-ჯერ შეუტიეს, არიან დაღუპულები და დაშავებულები. შეტევების დროს რუსულმა არმიამ ნაღმმტყორცნები, არტილერია, გრადები, ტანკები, ავიაცია და უპილოტო საფრენი აპარატები გამოიყენა. პარალელურად კი უკრაინის შეიარაღებულ ძალებს სამხრეთის ფრონტზე წარმატებები აქვთ. გენშტაბში განმარტავენ, რომ ქვეყნის დამცველები წინ მიიწევენ და მიღწეულ ტერიტორიებზე მაგრდებიან. ბოლო 24 საათში რუსებმა ზაპოროჟიეს რაიონში დაკარგული ტერიტორიების დაბრუნება რამდენჯერმე უშედეგოდ ცადეს. უკრაინელმა სამხედროებმა რუსული არტილერიის 20 ერთეულზე მეტის, ასევე 16 თვითმფრინავისა და K-52 ვერტფრენის განადგურება მოახერხეს. მოლდოვა რუსეთის ფედერაციის საელჩოში აკრედიტებული დიპლომატებისა და ადმინისტრაციული თანამშრომლების რაოდენობას 84-დან 25-მდე ამცირებს. ამის შესახებ დოიჩე ველე წერს. საგარეო საქმეთა და ევროპული ინტეგრაციის მინისტრი ნიკუ პოპესკუ ამბობს, რომ დიპლომატიური თანამდებობების რაოდენობა 10-მდე, ხოლო ტექნიკური თანამშრომლების 15-მდე შემცირდება. პოპესკუს თქმით, ეს პრინციპული გადაწყვეტილებაა, რომლის შესახებაც რუსეთის ფედერაციის წარმომადგენელი უკვე ინფორმირებულია. მომხდარს უკვე გამოეხმაურა ოფიციალური მოსკოვიც. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს პრესპიკერმა მარია ზახაროვამ განაცხადა, რომ ოფიციალური კიშინიოვი დასავლეთის სპონსორების გასახარად რუსოფობიისკენ მიმართულ ძალისხმევას აღურმაგებს. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი ეთერში 6 საათზე დაბრუნდება დროებით.